აიღე ორი ნაბიჯის ნებისმიერი პროდუქტი თუ რეალ მადრიდის გულშემატკივარი ხარ. ბარსას ფანებმა ჩაგვიარეს, მოგვაძახეს პუტა მადრი. რეალის ფანი ხო არ ხართ? მოვბრძანდით მაშინ. თუ იცით, ლა ლიგაში ყველაზე მეტი მატჩი მადრიდის რეალის მაისურით რომელ ფეხბურთელს აქვს ჩატარებული? 7-ნომრიანი მაისურით. 7-ნომრიანი კი ბატონო, გამახსენე. რაული ხო? რაული, კი, რაული, მოვბრძანდით, დაიმსახურეთ. აი რომელის თქვენ გნებავთ, ის აიღეთ, სულ ერთი არის. მოდი კრეკერი. ეგ არის, ძალიან მადლობა თქვენ და კარგად, ორი ნაბიჯისგან ეს კრეკერები თქვენ. უღრმესი მადლობა. მოკლედ, ეს კაცი იძახის მადრიდის რეალის გულშემატკივარი ვარო და უნდა დაამტკიცო რა, ისე ვერ გაგატანთ ეხლა ვერაფერს. შენ მინდა მეპასუხო რა პოზიციაზე თამაშობდა სანტიაგო ბერნაბეუ მადრიდის რეალში. იქნებ გაარტყა. არა, ვიცი. თავდამსხმელი. ეგაა, კი. სწორია, ყოჩაღ. რომელს აირჩევ? ენერგეტიკულს. ენერგეტიკული, რომელიც ორ ნაბიჯში ჟღერს 99 თეთრი. რატო აიღე ყველაზე იაფიანი პროდუქტი, არ ვიცი. ორი პროდუქტი გავეცით ჯერჯერობით მხოლოდ. რეალის ფანი ხო არ ხარ? არ შემიმჩნია. ზედ არ შემომხედა, ბარსას ფანი ვით მომექცა. ვიცი რომ ხარ რეალის ფანი. გეტყობა. რამდენ ლიგა აქვს მადრიდის რეალს მოგებული? 15. აჰა, გცოდნია, კი. ეგ არის. აირჩიე რაც გინდა, მაშინ ორი ნაბიჯისგან. კარგი, მაშინ ორეოს ავირჩე. კი ბატონო, აიღე ორეო 4.99 იღებს ორი ნაბიჯის აპლიკაციაში და შეგიძლია გამოიძახო სხვა დროსაც. გაიხსენე. მადლობა ძალიან. კარგად. 2001 წელს რომელი გუნდიდან გადმოვიდა ზინედინ ზიდანი რეალში? იუვენტუსიდან. კი, იუვენტუსიდან. არ ყოფილა რთული ამისთვის. აიღე მაშინ ნებისმიერი პროდუქტი ორი ნაბიჯისგან. ოპა, ჩიფსი აიღო, კი ბატონო. როგორი დარწმუნებული გადმოხვევა იყო იცი და ჩვენ კი რამდენი გოლი აქვს მადრიდის რეალში რონალდოს გატანილი? დაახლოებით გეტყვი. 400-ზე მეტი და 500-ზე ნაკლები. 450. კი, სწორია. ცოდნია რა გინდა. მიდი, შეგიძლია ნებისმიერი პროდუქტი აირჩიო, ბევრი აღარ დაგვრჩა, მაგრამ აირჩია მოკლედ კრუასანი, რომელიც ორი ნაბიჯის აპლიკაციაში ღირს 6.50. თქვენ გეტყვით, რომ ეს და უამრავი სხვა პროდუქტი ძალიან დაბალ ფასად შეგიძლიათ გამოიძახოთ ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან. რომელი იყო რეალ მადრიდის პირველი ფეხბურთელი, რომელმაც ოქროს ბურთი აიღო? 1957 წელს. პელე. თუ გინდა მარტივ გამოსავალს გეტყვი, როგორ შეგიძლია ეს მოიპოვო. თუ იტყვი პ ბარსა. ბარსა. ეგა, შეგიძლია აიღო ნებისმიერი, ნუ რაღა დაგვრჩა, მაგრამ ნებისმიერი პროდუქტი მშვენიერ. კარგად, მადლობა შენ ძალიან დიდი. რომელ ფეხბურთელს ეძახდნენ პატარა ზარბაზანს მადრიდის რეალში? ამ ადამიანის ჯილდოც არსებობს, ამ ადამიანის სახელობის. პუშკაში. კი, პუშკაშის ჯილდოს აძლევენ ლამაზი გოლის ავტორს და თქვენ შეგიძლიათ აიღოთ რამე პროდუქტი. ეგა, აი კოლა 99 თეთრიანი ორი ნაბიჯისგან თქვენ. ერთი პროდუქტიღა დაგვრჩა მიწის თხილი და ვნახოთ რომელი მადრიდისტაც აიღებს ამ პროდუქტს. რომელ წელს დაარსდა რეალ მადრიდი? 1902 იყოს მე. ეგ არის. ეგ არის? ეხა შენ თუ გაარტყი არ ვიცი. კაი, ეგ არის.